წინასაარჩევნო გარემოდ არსებული სიტუაცია განიხილებოდა ეუთოს წარმომადგენლებისა და საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის შეხვედრაზე. გიგი წერეთლის განცხადებით, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები წინასაარჩევნო გარემოს შეისავლიან. მოგვიანებით კი არჩევნებზე დასაკვირვებლად ეუთოს წარმომადგენლობითი ჯგუფი ჩამოვა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღეს ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს საქართველოში გაეროს მისიას და უწყებათა შორისი კომისიის წევრებს შეხვდება. ეს ყველაფერი არის მოსამზადებელი ეტაპი იმისათვის, რომ უკვე არჩევნებთან ახლოს ჩამოვიდეს საკმაოდ დიდი მისია. ეუთოსი ძალიან მაღალი დონის შემადგენლობა, პრეზიდენტი თავად ასამბლეის, ვიცე-პრეზიდენტი, გენერალური მდივანი და საკმაოდ ბევრი და დატვირთული შეხვედრა იქნება, რომელზეც ალბათ შემდეგში შტაბ-შტილებებზე თავად გააკეთებენ განცხადებას. ბოლო ესეთი დასკვნა მისიამ უნდა დადოს და ეს არის კომპეტენტური ინსტიტუტი, რომლის დასკვნას ყველა უნდა ვენდოთ, ყველა მოთამაშეები ამ წინასაარჩევნო პროცესში. ახლა მიდის პროცესი, როდესაც ისინი ყოველმხრივ ინფორმაციას აგროვებენ. მე ვფიქრობ, რომ ისინი დადებენ ესეთ ეგრეთ წოდებულ შეიძლება შვალედურ ესეთ რეკომენდაციებს ყველა არჩევნებში მონაწილე სუბიექტისთვის და მხარისთვის და ეს უნდა იქნას გათვალისწინებული ჩემი საზრით.